Ворги сапротесто акция Global TV-ის მხარდასაჭერად ქართული ოცნების ახალგაზრდულ მაქრთან Global TV-ის ანტენების დაყადაღების გამო კიდევ ერთი საპროტესტო აქცია ჩაატარა. მონაწილეები ამჯერად ვაკის პარკთან შეიკრიბდნენ. ახალგაზრდული მოძრაობის 300-მდე წევრი მთელი თბილისის მასშტაბით სპეციალურ სპიკერებს გაატარებს, რითაც ხელისუფლებას მოუწოდებს თავისუფალი მედიისა და ბიზნესის ტერორი შეწყვიტოს. Ჩვენ ვთვლით, რომ ეს თეფშების დაყადაღება, რაც მოხდა, არის უკანონო, რადგან როდესაც აღფრულია სისხლის სამართლის საქმე, აუცილებლად უნდა არსებობდეს საქმეში ბრალდებული, რომ ეს თეფშები დაყადაღდეს და ვინაიდან ბრალდებული არ არსებობს, თავიდანვე ეს დაყადაღების პროცესი იყო უკანონო. ჩვენ გვინდა დავენახოთ საზოგადოებას, რომ Global TV-ის მიმართ განხორციელებული უკანონო ქმედება არის აბსოლუტურად უკანონო და არ შეიძლება, რომ ნებისმიერ ბიზნესს ესე მოექცეს სახელმწიფო, როგორც ჩვენს ქვეყანაში ხდება.